ხომიცი, საახალწლოდ ყველა ნივთი ჯადოსნური ხდება. და რა დაემართებათ ამ დროს ის პოინტში შოპინგისას დაგროვებულ ქვითრებს? აყევი საახალწლო ციებ ცხელებას 9-დან 31 დეკემბრამდე. ishopinge ist point-ში. გადაცვალე შენი 60-ლარიანი ქვითარი ბილეთებში და 23-დან 31 დეკემბრამდე მოიგეს 60-ლარიანი სასაჩუქრე ბარათი ყოველ 1 საათში. მეტი მაგიური დეტალისთვის ist point-ის საიტზე სტუმრე. ist point.gr